contrato regulo, tavidnenko mizes isi qolo tukhebi aroqinen angilobil dakiraebul mushets khelpas. Imasa volo tarisha river. Qvelaptese pasukhi rogor gashe. Qvelaptese kanso shekha khalatisheri. Sagrebulo samtobari mains unda iqo. Minim, mikor qvela sitqoze shen ragatsa. Vitsi da imdom geunebi, matkhvebi tomo laparato khotishareo. მომარდა მოსახლეობა საოცრებას ხედავ რა ყველა სალაპარაკოს ეს ცლაპარაკი იმ კომპანიაში მომუშავე მუშებმა მომარდეს ჩვენ და ჩვენ მქონდა ამაზე საპარაკოს დააბრუნეს თურქების ფათაშორი სამწუხაროდ გარდაიცვალეთ რო იჭინება რო ხრივ ხომ აყვარია ჰოლანდიელები რატომ არის რო იჭინება იმაზე რა ხომ არის დაჭერებული არა ის ხო ამას კითხულობ ამას მეც არაფერს ამას კითხულობ გარდა პასუხიდან ადგინე ხო შენ რაღაც მოიადების ლაპარაკი კონტრაქტორი უნდა დაემატოს იმ თურქების ანასულ თურქებს არა სამწუხაროდ გასაგებია სამწუხაროდ თურქების ჩაჯდომაზეა ლაპარაკი და შენ სულს რა რაღაცას ლაპარაკი დაუბრუნდა ძირიდან საკო მამიტომ აი ამ პრობლემაზე ვსაუბრობ და ამ პროცესში ენა პრობლემაა გადაგვიდოდა რაღაცა სინამდვილეში გაჩერებული არა რა კაცი დაგინდა ვერ მე სამართლობა უბრალოდ ასეთი მიზეზებია სულ მე რამდენი წელია ხანხას არაზრდენ მუშებს ეს ხალხი მოაბურებს სამწუხაროდ პრობლემაა მე შეიძლება თუ ჩაილაგებ ხანხას როგორ მისცემს ეს ის დაშდომარე შემეკითხები თუ კიდევ არის ძალის თვითონ თავრობის და ამ ფირმების პრობლემა უნდა არჩიოთ ესეთი ფირმა რომელიც გააკეთებს სამგანბოლონდე კონტრაქტორი ესლენდა თორე ის კონტრაქტორი ხა ეს თქო გააკონტროლოთ და ადგილობრივი თავრობა კიდე გამყოლებულობა თორე ახლა მოსახლეობა არ არის საინტერესო მე კომისიის თავმჯდომარე მეგობრებო კოლეგებო კოლეგებო ნახარი ამ საკითხვა გააჟღერა მე იმ ნაწილში ეხა რაც ქალბატონი დარეჯანი საუბრობს რა თქმა უნდა მეთანხმები მაგრამ ქალაქი მაგრამ ქალაქი შედაზრო ტემპი მეტი უნდა იყოს რა თქმა უნდა ეხა მაგრამ იმის მისუფლება რა და კორუფციული რაღაცა ეს ჩვენ არ გვაქვს მისუფლება ამიტომ მე თავაზობ დები გახსნილა საგრაბულო ამას თავაზობ ოპოზიციას პოზიციას ყველა შეხვედრის ორგანიზატორს გავცემდი და ერთად შევხვდეთ ამ დარბაზში ფაქტურად ყველა პრობლემაზე და არის შექმნილი კომისია საგრაბულოს მერი ზარტოპული და რავი უამრავი კომისია ყველა სინამდვილეში ეფექტი და რამე შედეგი აკომისიებს არა აქვს გადიდე აი და პრობლემა კარგია რომ შექმნილი კომისიები რაც უნდა აუშეობამდის კომისიებში რა პრობლემის აღმოფხვაზე საუბარი და რას რა რაკეთება იმ კომისიაში და რას აუშეობის დადება მინდა თქვენ უკვდა და მე როს და აქტორა რა შედეგი არ ჩვენს აუშეობებში არის პრობლემა შედეგი აი დესპეცი და სპეცი საუბარი გავიგეთ თქვენი გავიგეთ მაგრამ შედეგზე უნდა ვიყოთ რა თქმა უნდა ორიენტირება